გამოუქვეყნებელი და საზოგადოებისთვის ჯერაც უცნობი ისტორიული ნარკვევები. სამშაბათს და პარასკევს ქართულ დილაში. რუბრიკა ჩვენი კუთხის ისტორია. 8 საათსა და 5 წუთზე. ჩხეთის ციხე მდებარეობს სამეგრელოს ზემო სვანეთის მხარეში, სენაკის მუნიციპალიტეტში, მისგან 5 კილომეტრში, სოფელ შუა ნოსირში, ის ერთ-ერთ პატარა გორაკზე. ჩხეთის ციხის ისტორია ეგრისის, ლაზიკის სამეფოს დაარსების დროიდან იწყებს ათვლას. ციხის წარმოშობა უკავშირდება ეგრისის სამეფოს წარმოშობას. ეგრისის სამეფოს დაშლის შემდეგ სხვა ციხეებმა დაკარგეს თავისი ფუნქციები, ხოლო ჩხეთის ციხე მე-19 საუკუნემდე იდგა სადარაჯოზე. ეგრისის სამეფო მტერს ძირითადად სამხრეთიდან, ან დასავლეთის მხრიდან, ზღვიდან ელოდა. აქედან შემოსულ მტერს მეგრელები ადგილზევე აჩერებდნენ, თუ ვერ უნკლავდებოდნენ უთანასწორო ომში შემოსულ მტერს სტრატეგიული მოსაზრებით უკანისხევდნენ ჩრდილოეთისკენ და თავს აფარებდნენ გაუვალ ხეობებს. სწორედ ამ ხეობებისა და მთების საიმედო დამცველად იყო ყოველთვის შხეფი და პარტიზანული ბრძოლებით აქედან იგეგმებოდა. შხეფის ციხე, გარდა იმისა, რომ მნიშვნელოვანი ციხესიმაგრე გახდა მე-19 საუკუნეებში, რაღაც პერიოდის განმავლობაში დადიანთა საგვარეულო დინასტიის საცხოვრებელ რეზიდენციასაც შეადგენდა. არსებობს შხეფის ციხის ნახატი, რომელიც შესრულებულია ევროპელი მოგზაურისა და მკვლევარის ფრედერიკ დიბუა დე მონტერეს მიერ 1832-34 წლებში კონფეტში მოგზაურობისას. ისტორიკოსი ვახუშტი ბაგრატიონი საქართველოს სამეფოს აღწერაში ასე ამბობს: ხოლო ტეხურისა და აბაშის შესართავს ზეით უნაგირას მთის ძირზე და ტეხურის დასავლეთის კიდეზე არს შხეთს ციხე დიდნაშენი და სასახლე დადიანისა. აქ ისტორიკოსი ციხეს შხეთის ფორმით იყენებს, რაც არ არის მართებული. შხეთის ციხეს მეორენაირად დადიანების ჯიხა ოხორსაც ეძახიან. მეგრულად ჯიხა ციხეს და ხორა სასახლეს ნიშნავს. ისტორიული წყაროებისგან ვიგებთ, რომ 1590 წელს იმერეთის მეფე ლევანი და მამია დადიანი შებრძოლებიან ერთმანეთს ოდიშთან. ამ ბრძოლაში მამია დადიანს გაუმარჯვია და იმერეთის მეფე ლევანი ყველ ჩაუგდია. ციხეში ჩაუმწყდევია. მემატიანეს გადმოცემით მეფე ამ ციხეში გარდაიცვალა. ჩხების ეტიმოლოგიაზე ორიოდეს სიტყვით ვთქვათ უნდა, რომ ის წარმოადგენს შხუფს, შხიფს, რომელიც ქარწვიმას ნიშნავს მეგრულად. თუ რატომ დაერქვა ციხეს ეს სიტყვა, ბოლომდე გარკვეული არაა, თუმცა ფაქტია, რომ ის იმყოფებოდა მუდმივი ქარწვიმის ზოლში თავისი ადგილმდებარეობის გამო. თუ თქვენ ფლობთ წინაპრებისგან ზეპირ სიტყვიერებიდან წერილობით გადმოცემულ მასალებს ჩვენი კუთხის ისტორიაზე, მობრძანდით ათინაში და ერთად გავაცოცხლოთ ოდაბადეს წარსული.